Celebrele candidatuse ministros programele pșisii așteptan așmat zâmle bisericile bule bis maximalur zvar săhunt ipodat gens programa romelit tuitne burat pasis gazrati suple bas xudav salashi orietas odsta samt zian ruidan unda shevides. Xel suple bashi vara udo benrom inițiativa medicamente bisericile bule bas ta axloabit ormutci procentit gaia peps. Pirule tabze regulatia chronicului daavate be bisam purnalo preparate bze dat esteba. Ramdina de efectura dimushovs programa taras saprtxeps xedave nekime bi inițiativa shim. Salome Ustalishvili esaubra specialistebs. Medicamentebze referentuli fazebis daწესების გადაწყვეტილება მიღებულია. Საქართველოს მთავრობის ახალი ინიციატივით სახელმწიფო ღირებულების იმ მაქსიმალურ ზღვარს დაადგენს, რომელზეც ძვირადად წამლების რეალიზაცია დაუშვებელი იქნება. Სიახლის თანახმად პრეპარატების საშუალოდ 40%-ით უნდა გაიაფთეს. Პირველ ეტაპზე რეფერენტული ფაზები ქრონიკული დაავადებების სამკურნალო პრეპარატებზე დაწესდება, ეტაპობრივად კი ღირებულების რეგულირების მექანიზმის სხვა ჯგუფის მედიკამენტებზეც გავრცელდება. Სამინისტროზე იქნება დელეგირება რეფერენტული ქვეყნების განსაზღვრის ფასების დადგენის პრინციპის და ეს ჩვენი აზრით და ჩვენი გათვლებით, საპროგნოზო გათვლებით დაახლოებით 40%-ით კიდევ უფრო გააიაფებს მედიკამენტებს. Პირველ ეტაპზე იანვრიდან ეს შეეხება მხოლოდ ქრონიკულ მედიკამენტებს, რომლებიც ქრონიკულ და ონკოლოგიურს, რომლებიც დაახლოებით 1100 დასახელების არის. Da, nu se boli si ahle, sa medicinos peros aromat genleps, nacel obrim, moston, tuncem, sapt, hebze, da sirtulebze, sa obroben romelic. Inițiativis ganhurcielebis are epectura basuca v șerdeba. Vahtan kaloianist kmit, deficitul medicamentebze, mogebis zhvari arsebops, ahaligadec odelebis amokmedebis șemdekit, amlebis șemotanis importi u progartuldeba. Egigamusavol stavis upal bazar se da concurenția și hedavs. Medicamentis referensul pasebis dat eseba, tauistavat mirevuli metodia, pasebis. Controlis tumca, ჩვენ შემთხვევაში მისი ეფექტურობა სათუოა რამდენიმე მიზეზის გამო, ბაზარი არის პატარა, ისედაც დეფიციტური არის მაგალითად ონკოლოგიური მედიკამენტები და დაწესებული არის ასევე მოგების ზედა ზღვარი, რაც გარკვეულ პრობლემებს შეუქმნის medicamentebis import საქართველოში. Medicamentebze referentuli fasebis daწესების არჯერა Levan Antadzes მისთვის gaugebaria tu ki sakhmtsipos mzgavsi berketebit fasebis regulireba sheuzlia, ratoma saწვავის ფასი isev istoriul maximumze. Ekimi fikrobs rom es metodi socialisturia. Me ar viknebi didat daimedebuli, ame tu eseti sashualeba ak da eseti berketebi ak khelisuplebas, igive sheileba vtkvat puris fasze, romeli zalyan gazdilia, igive vtkvat saწვავის ფასზე. Ეს არის უბრალოდ სოციალისტური მიდგომა, თუ ჩვენ გვინდა, რომ ცხოვრება ხელმისაწვდომი იყოს. Პირველ რიგში არ უნდა ხდებოდეს, რაც დღეს ხდება, არ უნდა ხდებოდეს სიღარიბის მიღმა მყოფი ადამიანების რაოდენობრივი ზრდა, არ უნდა ხდებოდეს ეკონომიკის სწრაფი ზრდა უნდა იყოს, ინფლაციას უნდა ვებრძოლოთ და ეს მეთოდი არის სოციალისტური მეთოდი და შეიძლება მიგვიყვანოს გარკვეული მედიკამენტების დეფიციტამდე. Ერთი შეხედვით მიმზიდველ პროგრამას მზია ქედელიძე უარყოფითა დაფასებს, იგი რამდენიმე ფაქტორზე საუბრობს. Ექიმის თქმით, ინიციატივა ვერ გაამართლებს, რადგან წამლების დეფიციტი შეიქმნება. Ფიქრობს, რომ ხელისუფლება მოქალაქეებს დაზღვევის პაკეტები უნდა გადასცეს. Ერთი შეხედვით თითქოს და მიმზიდველია და მოსახლეობაზე მორგებული, მაგრამ აქ არის სხვა ფაქტორი. ჩვენ ვიცით, რომ ევროპული ხარისხის თანამედროვე პრეპარატები არის ძვირად ღირებული, ამიტომ ის პრეპარატები, რომლებიც შემოდის ჩვენთან, ხარისხობრივად ვერ შეესაბამება ვერანაირად ევროპულ სტანდარტებს და ის ნიშნავს იმას, რომ ამ პრეპარატებით მიღებული მკურნალობის შედეგიც არ არის ისეთი, როგორსაც ელოდება ექიმი. ამიტომაც მე ვიტყოდი, რომ ამას ჯობია მოსახლეობას მიცენ დაზღვევის პაკეტები და მიცენ არჩევის უფლება, თვითონ შეიძინოს ის მედიკამენტი, რომელიც არის სტანდარტულად გამართული FDA-ის სერტიფიკატის მქონე მედიკამენტები და რომლის რეზულტატიც არის 100%-ით გამართული. Თავრობის გადაწყვეტილებით წამლებზე რეფერენტული ფასები 2023 წლიდან დაწესდება რეგულაცია 200 მილიონი ლარის მედიკამენტ შეეხება.